დღევანდელი შეხვედრის სპიკერი იქნება გეგი თბილისიდან, რომელიც გაგვიზიარებს გამოცდილებას პირადი გამოჯანმრთელების გზაზე და პროცესზე. გეგი, მიკროფონი შენია, 45 წუთი. 5 წუთი რომ დარჩება შეგახსენება. Madluba, madluba tamam. Moges alma biz gide bu sıkalı mı gegi var damı gide buli. Kuyukar kar gegi. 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 Bunebriviya ra, chemts bunebriviya, michveluri var da uigeb kontakts ro nervuri. Tan otsilo polo shemtvashi ro miviqo. Da aseve imis tkma minda. Mogle chemts pirvali spikeruria. Da spikerulos ro usmendi kholme, raus azum shen tsotskhadze. Avi 3 tvis tsin, 4 tvis tsin, 1 tvis tsin, rotsa ariqo, rotsa iqo moglet. Су когда мандвевалагевди холме тавши мере момцода спикеруми раунда мелара да ме вишидеба тавсу ара чер цели рубава ме да рагацем спикшоси да мара и моментсо сум когда упа икве викнеди холме молодишу ай спикеруми амотба ай ай амас утви ай ай хо эсе унда да рагацем гегмауди холме а ромуита чем ятти тлиси убиле მანდაც ანუ აი შეგძენა მქონდა რომ მეთქი აი თვითონ მეთქვიან და რომელიც ნება თუ იქნება შემოთავაზდეს. ანუ გარკვევის გარეშე ვამბობდი და გეგმობდი თუ რამ როგორ დაანერთნა მომხდარიყო და ანუ რომელიც ნებაა და რაღაცას უძახდი რომ ვიღაცას ეთქვა და ჩემით არ მეთქვა რა. ჩემით თქმა და გარკვევა მიჭიდა, იმიტომ რომ შეიძლება აღმოჩენილიყო რომ თურმე მე უნდა ვთქვა რა. რეალურად ეგრეც აღმოჩნდა რა, გავარკვიე ვიკითხე ჩემ ანონიმურ მეგობართან, ყოველთვის სხვანაირად აღმოჩნდა, როგორც პროფილი ჩემ ანონიმურ სერვისის განსხვავებული აღმოჩნდა ხოლმე. ეხა დღესაც რამოდენიმე დღის მოგვიწოდი სპიკერი უნდა ყოფილიყავი კვირას 6 თებერვალს. ამ მომიგდებდა ხოლმე რა, ხანდახან აი რა უნდა მეულაპარაკა, რა უნდა მეთქვა დაალაგებოდა. სულ ვიცეს გამოცდილებაც მაქვს რა. ჩოლობი ჩხუბზე გაზიარების წინაც მქონდა ხოლმე რა ეგეთი რაღაცები და მე რო ხვდებოდი რომ ვაფშე სხვა რაღაცას ვლაპარაკობ და რეალურად იმას ვეაზოს ვერ ვამბობდი და არც ხდებოდა და არც იყო მერცინებით ალბათ ეგ საჭირო რაც დაგეგმი მქონდა ის რომ ვლაპარაკა და მაგმომენტში ეგრევე გმერც ხვდი რომ გმერცო გთხოვ მომაშო რა ეს ძალიან უნდა იყოს ისე როგორც შენ გინდა მოკვდი და ნუ თან ალბათ დიდი ხანი იყო დარჩენილი რა მაინც ხას დღეები იყო და დღეს არ არის მაინც რა რაც მიშვიდები თავს და აი ეს დღე რომ მოვიდა, აი ძრო აი როგორც კი დილიდან უფრო შვიდათ ვიყავი, ნერო შვიდათ, შვიდათ, ამომიგდებოდა, გავანებოდი თავს, ამომიგდებოდა, აი უწუთები რომ ცირდებოდა, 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 ნერო ნერვიულობას მემატებოდა. რო დაიწერა რომ გეგი არისო სპიკერიო, მანდ უკვე იმენა გონგმა ჩამოკრა ნერვიულობის, ლოცულობდი ყველაფერი, მაგრამ მაინც უბრალოდ იყო რომ ნერვიულობა. ამის გაზიარება მითხა პირველ რიგში რას გზნობდა როგორ მდგომარეობაში და რაგანცდები თვა რა მომენტში და საიდან და როგორ მოუთივარ ასე თქვა ამ სპეკულთან მიმართებაში. ეხა შევეცდები მოუყვე ჩემი ერთ ჩოლობრივი ისტორია, ჩემი გამოცდილება, როგორ მოვედი გამოჯანმრთელებამდე რა. ზოგადად ბავშვობის ფაქტები ძალიან ბევრი რაღაცა არ მახსოვს, ან უნდა უნდათ მახსოვს, ან არ მინდა გავხსენ, ნუ არ ვიცი, იმიტომ რომ აი მაგალითად ჩემი ცოლი რაღაცას პატარაობისას რო იხსენებს ხოლმე 3 4 5 წლის ასაკისას, მე ძალიან ისე მახსოვს ხოლმე რა, ან ვაფშე არ მახსოვს, ან მოხმარებას ვაბრალებ რაღაცა ცოტა მეხსიერებაში დამიტოვა რაღაცები, ან არ ვიცი, ბუნებრივია და არ მინდა რომ გავხსენ, მაგრამ რაღაცები მახსოვს რა. დავიწყებ იქიდან რომ ნუ ჩემი უკვე მე მახსოვს ჩემი თავი მამაჩემის გარეშე რა. გავიზარდე მზდი და დედაჩემი მარტო მამაჩემი რუსეთში მოღვაწეობდა და იყო მოკლედ და მე ცხოვრობდი დედაჩემთან ერთად და დედაჩემთან ერთად. ხას უფრო დედაჩემთან ერთად ქალების წრეში და აი რა როგორც შეეძლოთ ისოდნენ
ეგ ეგ მდგომარეობა ზუსტად მახსოვს რა, როგორც იცოდნენ და როგორც შეეძლოთ, ყველაფერში ცდილობდნენ, რომ რაღაცა ან ისწავლებინათ, ან გაეკეთებინათ ჩემთვის, ან მიმართულება მიეცათ. ეგ ყველაფერი აი როგორც შეგრძნებით და არ მომხდეთ, არამედ აი შეგრძნებით, რაც მიტივტივდება, მაგასთან არის ასოცირებული და მაგრამ ну ай ყრა ი დანაკლისი მაინც სულ მქონდა რა ის мамаჩემის გარეშე ცხოვრებით აი ის პერიოდი იყო ერთი პერიოდიც რუსეთში გადავედით საცხოვრებლად მოგონი არ მახსოვს და უბრალოდ მოყოლით ვიცი და იქიდან მე დედაჩემი რაღაც პირობების გამო წამოვიდა და იმ დეტალებს რაზეც მე ზუსტად არ მახსოვს და შეგძნების დონეზე არ მახსოვს საჭაროები და თუი ჩემი ისტორიას რო ეს შემდეგ წამოვიდით საქართველოში და ცხოვრობდი დედაჩემთან და დედაჩემთან ერთად. მასწავლიდნენ, მეულებოდნენ, რომ როგორც შეეძლოთ, რომ რაღაცა არავის ზამუნის საშუალება რომ დავეჩაგრე და შესაძლოა ალბათ რავისეთ პერიოდის იყო და რომ ეგ დედაჩემსაც და დედაჩემთანაც ერთად და მეულებოდნენ ხოლმე მახსოვს რა ეგ რომ დაბერტყავენ და აწყდნენ. აი ესეთი ჩოლებრივი რა შეძლებს დაგვართ რაც შეუძლოთ იმ მეთოდებით ვისდებოდი ცდილობდნენ რომ არაფერი არ მომკლებოდა მაგრამ აშკარად ხვდები და ამ განმოსახედიდან რასაც ახლა მივიღე იქითაც ვაანალიზებ რომ და შეძნების დონეზეც მახსოვს მომენტები რომ მაგრად მაკლდა რა მამაჩემის არ ყოფნა ასე თქვა ეს რაღაც უყოფილება არ ყოფნა რა ამ ყოველთვის რა კი ვაფშე ყოველთვის მიკეთებდნენ ცდილობდნენ მაგრამ ის რაღაცა დეტალი აკვდა რა ჩემს ხოვნას ესე ვფიქრობ რა. შემდეგ ესე ფაქტებად რაც მახსოვს არის ის რომ ჩოლებივად შევედი სკოლაში, სკოლაში ვსწავლობდი. მანდაც ესეთი თემა იყო დედაჩემიც იქა სწავლობდა. ან სუ იყო ისე რომ ვიღაც ან მაინც რაღაც კონტროლის ქვეშ ვიყავდი და ის ზრუნვას როგორც დედაჩემო იცოდა იყო ჩემზე გადმოფოფრილი ასე თქვა მევიყავი მის ცხოვრებაში ერთადერთი და ყველაფერს ცდილობდა ასე თქვა თავისი თავი დაეთმო და ჩემთვის ყველაფერი გაეკეთებინა და ყველა დეტალში ეს ფიგურირებს რა სკოლა იყო და იქ დედაჩემი ასწავლიდა და მე სკოლაში როარ ასწავლიდა სხვა სკოლაში გადავიდა თვითონ და მეც იქით გადავედი და ბავშვობიდანვე მქონდა როგორც ხვდები რაღაც არასრულფასოვნების კომპლექსი რა. სუ იმის ისი მქონდა რომ ვიღაცას არ დავიჩაგრე. სუ იმან სუშიშებით ვიყავი რა, იმახსოვს რომ სუშიში შიშით ვიყავი მოცული რა. იმიტომ რომ ის სუ მახსოვს რომ ჩემ გულში და სულში ჩემ შეგრძნების დონეზე როგორი შეფოთტრია უტრიალებდა ხოლმე რამე ისეთი წინაშე თუ დავდგებოდი ან ვიღაცა რაღაცას დავიწერე. და ეს სულ მქონდა მაგის კომპლექსი. ოღონდ ანუ ეს მქონდა პროტესტი მქონდა ამის მიმართ. არ მინდოდა ეგეთი რომ ყოფილიყავ, მინდოდა რომ მაგარი ყოფილიყავ. მაგრამ ეს შიშის გადაბიჯება ჩემთვის ძალიან რთული იყო რა. არ ვიცი სხვა ადამიანში როგორ არის, მაგრამ ჩემს შემთხვევაში აი ამ შიშებზე გადაბიჯება რთული იყო და ეს დღესაც ტივტივდება რა იქიდან მოდის რა და ის ცოდნა რაც მივიღერ ყველაფერი ბავშვობიდან მოდის ჩემ შემთხვევაში რეალურად ეგრე არის რა სულ მქონდა რა დისკომფორტი შეფასების შიში ხვდები 100%-იან რომ ბავშვობიდან მქონდა მომენტები და აი რაღაცა ყოფილას მომენტი რომ მოსულან შემთან ორი ტიპი რაღაცა ისეთი რაღაცაზე ბლატაობა დაუწყიათ მე მაგრა შემშინებია ბავშვი ვიყავი მაშინ და დედაჩემი მოსულა და ჩემ გულში ამ დედაჩემ დაუმკერა ის დედაჩემს გადაუწ დამხმარებია ასე ვთქვათ რა და ეს მაგეს პაღოთან მაგრამ წვენოდა ხოლმე თან მაგათ მინდოდა ანუ ყავჩი რაღაც ბავშვები არ ხონდა რაღაცა სიმყარო ჩემ თავში არ მქონდა. მქონდა ეს შიშები, ეს კომპლექსები. აი გარეგანში ვწუდრო არ შემომჩნია. რაღაც მომენტებში ვახავდი კიდეც და იქ ვიღაცა რაღაც მეტად აღმოვიდა და ძინეს ესე არ შეიძლება და რაღაცები და სულ მაგის კომპლექსი მქონდა ხოლმე რა და რეალურად წარმოვიდა და აი რაღაცა ვიღაცის ისეთ წრეში ვისაც ცდილობდი რომ ის ადამიანთან ერთად აღმოჩენილიყავი ვისთან ერთადაც პარათვის და აი ეს
ისაა ეს ძველი ბიჭია და ეს ვაჟკაცი ბიჭია და ამასთან ერთად ვარ მეც რაღაცა ისე უზნობდი თავს მაგრად და მეც იმისიანად გძნობდი თავს და აი ანუ ვიღაცაში შეხიზნას უმჭირდებოდა რომ ჩემი თავი ან ჩემ თავთანაც არ გამომკვდარიყავი რომ შეშარა ვიყავი იმიტომ რომ ამისაც მაგათ უცხენოდა რომ მე შეშარა უნდა ყოფილიყავი და ვიღაცას უნდა შეიძლება რომ დავიჩაგრე და ასე შემდეგ რა და რა ისე შიშები კომპლექსები ბავშვობიდან მომყვებოდა და სულ ვცდილობდი აი ეს ადამიანებში შემეყო თავი და ის ადამიანთან ერთად ყოფილიყავი, აი ვინც რაღაცა სიგარეტს ეწევა, ვინც რაღაცას აფუჭებს, ვინც რაღაცა აი მაგრა ლაპარაკობს და ვინც ვიჯეს დავინახე რომ მაგრა დაარტყავ ვიღაცას და მეც რაღაცა იმის ზურგით და იმის მუღამით ვიღაცისთვის დამიწყავს და რაღაცა ესეთ რაღაცებით მიყვა ყოფილიყავდი თავს და ვიქმნიდი იოზიას რომ ანუ აი შიშით, ჩემით შიშის გადაბიჯებით კი არა შიშთანაც ვერ დადგომით, თან პახუდი ვიღაცის ზურგი და ამით ვიკმაყოფილებდი თავს და ამით ვიქმნიდი ილუზიას, რომ მე მაგარი ტიპი ვიყავი, მე არ მაშეშინებოდა არაფრის და ამ როლს ვირგებდი, რომ გარედან არც თუნდაც შემძმაკაც, რომ ჩემს რა დაინახა, რომ შემეშინდა და მე ვიღაცების გამოვაკეთებ ის რაღაცას იქ, ვიღაცას თან ჩემთანაც ცხენოდა, მაგრამ მაინც პირველ რიგში ეს სიცხული იქიდან მოდიოდა, რომ ვიღაცებისგან შეფასებული არ ყოფილიყავი და ვიღაცებს არ ეფიქრათ, რომ ეს დებილის ჩმორი ყოფილა და ეს არ არის საძმაკაცო კაცი და მოგეთ უნდა ყოფილიყავი საძმაკაცო კაცი, უნდა ყოფილიყავი მაგარი მოლაპარაკე და ეს წინუეწავსულიყავი მე, მაგრამ ამას მე ვახერხებდი ხოლმე და უნდა ეთქვათ, რომ არის ეს მაგარი ტიპია რა, მაგარი საძმაკაცო ტიპია და ამას ვენაცვალე და რამაგრა ლაპარაკობს და რამაგრა ჩუბობს და აი ეს რაღაცეებში რა რეალურად აი ჩემი ფიქრობ რომ ნუ ეს სინდრომები გასაგებია, მაგრამ ფიქრობ რომ ჩემი პირველი დამოკიდებულება და აი ეს მიმბაძველობა და ეს შეფასების გამო რაღაცების გაკეთება უფრო მძაფრად დაიწყო, როდესაც სიგარეტის მოწევა დავიწყე რა. სიგარეტის მოწევა დავიწყე რეალურად რო ვიაზრებ, ხა იმენა იმის გამო, რომ აი მაიმი იმ სასტავში და ესეთ ტიპებში მოუსაზრებულიყავი რა, როგორ თქვა და იქ რაღაცა სკოლაში ტუალეტში ტიპები გავიდა, მეც უნდა გავსულიყავი, მომეცია და სკოლაში შესვლის წინ დავმალულიყავი და ჩუმად უნდა მომეცია და სიგარეტს რო ვეწეოდი, ეს რაღაც სიგარეთთან ერთად ლაპარაკი და სკოლის გამოშვება და რაღაცები, ის უფრო მძენდა რა, იმ როლს მიმყარებ და რა როლის ქვეშ ყოფნაც მინდოდა რა. ეხლა ვცდილობ თან მე რო ლაპარაკობ და ვიხსენებ თან პარალელურად მინდა გითხრათ, რომ მეც მაგრამ ეხმარება და რაღაცებს მაგრამ ვაკავშირებ ფაქტებთან ერთად. ანუ რაღაცას ვიხსენებ და ხვდები თუ საიდან და როგორ მოდიოდა ესე დაწვრილებით, არც დამიწერი, არც გამიხსენები რაღაც თემა, რაღაც გამოჯამთელებზი რაღაცები დამიწერია, მაგრამ აი ეს მოყოლებულად რაღაცები დეტალები არ დამიკავშირებია და კიდევ ერთხელ მადლობას გიქფით და მადლობას ვთქვი ღმერთს, რომ ესე და თქვენ რომ ეს შესაძლებლობა მომიცა. და ნუკრეთ გავაგზელებ მაქინ, ანუ სიგარეტის მოწევით ხვდები, რომ რაღაც მაინც სალსახა ვარიანტი იყო ჩემთვის, რომ რეალურად აი ეს როლი და ეს ჩემი ფარი ჩამოფარებული, რომ ვიღაცებისთვის მაგარი უნდა ყოფილიყავი და რაღაცა მოკლედ მაქიდან დაიწყო სიგარეტის მოწევით რა, რაღაც ჩემ მაზულად სიგარეტის მოწევით მე როგორც ხდება ხოლმე სახში დაგებით და ფაქტის ყველა უძური იყო ამ ფაქტის წინაშე. და კიდე იმას აღვნიშნავ, რომ სიგარეტის მოწევასთან ერთად აი ჩაცმულობის თემა მქონდა, რომ აი კარგად უნდა მცმოდა და ისე არ უნდა მცმოდა, რომ ვიღაცას ეგონებოდა, რომ ისეთი ტიპი რაღაც გამოუსმელი და რაღაცნაირ სათვალეებიანი ტიპი არ უნდა ყოფილიყავი, რა სკოლნიკი ტიპი არ უნდა ყოფილიყავი და ამიტომ რაღაც ჩაცმულობასაც და იმასაც უყურებდი, რომ უკვე ვიზუალი შექმნოდა ვიღაცას, რომ ჩემი დაჭაგვა არ მოინდომებდა. ეს რაღაცები ახლა მახსოვს კიდევაც, რომ ამას ფიქრობდი კიდევაც და დღესაც მაქვს ხოლმე, რომ რაღაცა ვიზუალურად კარგად გამოვიყურებოდა, რომ ვიღაცას ესეთი ტიპი არ ვიყო. ბოლოს კი ვბრუნდები ჩემ დღესებზე, რადგან ხვდები, რომ არაფერს არ მაძლევს, მაგრამ აი ეგ შეგნების დონეზე გამოყოლილი მაქვს რა, ეგ ბავშვები და ეს შეფასების შიში, ეს კომპლექსები და მე ზუსტად ნუ როგორი პერიოდი იყო ეგრე, არ მახსოვს რა წელი იყო და რამდენი წლის იყო, მაგრამ დაახლოებით ალბათ იქნებოდა ესე მაინც სკოლის ბოლო პერიოდი იყო, როგორც მახსოვს, რომ გამიჩნდა ინტერესი მოსაწევზე, ასე ვთქვათ. სოფელში ჩავდიოდი და ყველა რაღაც მაგ პონტისთვის ჩავდიოდი და მანდაც
თემა რაღაცა მინდა ძველობის რაღაცა იმიტომ ჯეგასინჯული აღქონდა მე იმ არ ვიცოდი მაგრამ უკვე წინასთან ქონდა ეს რაღაც მინდა ძველობა ის რაღაცა მაგარი მაგარი ამის ქვეშარი მოკლედ არ დაუწრომამდები რაღაცა ისე იყურება ისინი რაღაცნაირად არის და უკვე ინტერესი მქონდა რომ ეს თუ აკეთებს რაღაცა მეც გავაკეთებ რა როგორც ხდები ესე იყო და პირველად რომ მოუწი ასე ვთქვათ რაღაცა ისეთი მოუწი ან აუცი მოკლედ ვერიცი ვერაფერი ისე და მაგარი ინტერესი გამიშთა მაგრამ დაუზამასდი და აი ესე თვისებების დაზამასკება ინტერესი ყოველთვის მქონდა და ნუ შემდეგ ნუ გაი მოხდა ისე რომ გავსინძე ისე როგორც საჭირო იყო და ისე როგორც მე მინდა დაკმაყოფილებულიყავი და იყო შიშიც იყო მაგარი იმიტომ რომ ინაღამასე თქვა ცუდად გავხდი მაგრამ მეგობრებთან ერთად მიმხნეობდი თავს და მოკლედ როგორც შემთავს უნდა რომ სიამოვნება მაინც საბოლოო სიამოვნებამდე მივიდი რა და ეს სიამოვნება მაგრად გამისწორდა თავიდან ვიღაცეების გამო და თავიდან ესეთი ადამიანების წრეში ყოფნის გამო მაგრამ რეალურად მეც გამისწორდა და მე სიამოვნა რა მაგრამ მე ნელ-ნელა აღმოჩნდა ისე რომ ეს რაღაცა მოდუნება სა დაგრუზვა მე ალბათ ფსიქიკალურად გამოაცხადე იმან მოხარება მომენტიერების და მე რაღაცა ის სტიმულს ის მომინდა რა პირიქით ხოლმე ყოფილიყავ რა ყოველთვის მაგა რასაც ვიძახდი რომ აი ეს შედი ის კომპლექსების მოძუნებულობა ის ვერ გადავა რაღაცების უკვე ჩემმა თავმა ასე თქვა ჩემმა მოიწოდა რა თხოვდა აშკარად რაღაცას ისეც აი გასააქტიურებს რა როგორ თქვა და მახსოვს დავიწყე გავსინჯა თუ არ ვწდები აღარ მახსოვს ნუ რაღაც კლუბური ერთ-ერთი ნარკოტიკია დავიწყე კლუბური ნარკოტიკით მე მოკლედ იყო ესეთი სიტუაცია რომ ბიჭები რაღაცა გეწოდებულ 9-დნიაში რაღაც ტაბლეტებს სვამდნენ და მეც რა თქმა უნდა ის ტაბლეტები დავიღე და ფსიქოტროპული ტაბლეტები და გამისწოვდა მაგათ ბიჭო დავლია ერთხელ მომეხსნა რა ის კომპლექსები მაგარი მოლაპარაკე ტიპი გავიჩითე, მაგარი მოსაუბრე ტიპი გავიჩითე, მაგარი გამბედავი ტიპი გავიჩითე, იქ რომ ერიდებოდა ვიღაცებთან დარეკვა და რაღაცის კითხვა და იქ რაღაცა ვიღაცებთან ლაპარაკი მერიდებოდა, სურვილი არ ქონდა და ინტერესიც არ ქონდა მელაპარაკა. ვაუ, ბიჭო, რა მაგარი რაღაც არ მოვაჩინე მე თვითონ. აგერ მოსაუბრებს, აგერ საქმეს მაკეთებს, აგერ ყველაფერს მაკეთებინებ და ძალიან მაგარია, ასწორებს მე რაღაცა ვიპოვე რა, ესე მეგონა და ძალიან ჩოლობრივი ბუნებრივი მომენტი იყო ჩემთვის ჯერ თავიდან იშვიათად მაგრამ მე თითქმის ყოველდღიურობაში ჩავიდოდი ხოლმე დილით დავიდი რაღაცა მოვიშოვდი რაღაც მოსაწევ სიტყვაზე მოუწევდი თან ამას დავლევდი მე ისე იმას დავაყოლებდი მე ამას დავლევდი მე იმას დავაყოლებდი და მოკლედ ვიყავი ეს რა ქეთი დავლებდი სამსახურში ვფიქრობდი რომ მაგრამ მეხმარებოდა მაგრამ მაგარად ვაპარაკობდი მაგარი პროდუქტიული ვარ მე კიდევ უფრო მაგრამ მოვაწონებ თავს და ძალიან მაგარი ვიქნები და მაგრა გავაკეთებ საქმეს და ელემენტარული რომ მანქანის გაკეთება საჩუქრის მოძებნა ბავშვის გასეირნება ან ცოტა გადმოვედი გავწდი ახლა პერიოდს მაგრამ ისე ვიტყვიოთ რომ ყველაფერთან მიმართებაში მიჭირდებოდა რომ რაღაც დამელია რაღაც გადამოვედა რაღაც ის ფუშ ყოფილიყავი და მოგად ისევ იმ პერიოდში დავბრუნდები აი ტაბლეტების დალევა რომ დავიწყე რაღაცა ჩოლობი მომენტი მეგონა ვფიქრობდი რომ ამის რაღაცა მივიპოვე და მაგათი პრობლემებსაც და ვინც მომწონდა იმასთანაც ამოგად ლაპარაკობდი და მაგათ მისთან ყველა საკითხში თითქოს მაგათ მეხმარებოდა რა მაგრამ რეალურად ხა უკუჩვენებს რა თქმა უნდა ვერვაწყობდი რომ ის რაღაცა მე მშიერი უნდა ყოფილიყავი და თელი რომ შიერი ვიყავი მე კუჩი მქიოდა მე საღამოს მაგარი მოდუნებული ვიყავი და არავინ აღარ მიდოდა მე დამატება მჭირდებოდა მაგრამ ყველაფერს იასნი არ ვაწყობდი რა თავი იყო რომ იმ შედეგამდე მიმეღწია რა შედეგით მე მაგმა ყოფილიყავდა და ეგრეც ვაკეთებდი ხოლმე რა მაგრამ ამ
ეს ამ ტაბლეტებს და ნუ პარალელურად ხანდახანდა შიგადაში ხან იმის ფული ხშიათ ამ ფონდა ხომ როგორი ნარკოტიკი მომეხმარა და დაბახვედი იმ სიტუაციაში აღმოჩენილი იყო და სიტუაციაში მისწოდებოდა, მაგრამ როცა ხერხდებოდა ამას ვაკეთებდი ხო. Ama upro ძირითადად იყო ხოლმე რომ ამ ფსიქოტროპულ ნიუტრიენტებს ვსვამდი, ყლაპავდი და დღის განმავლობაში აი რავი ენრაუდენობით ვამატებდი ხოლმე, იმიტომ რომ სულ მინდოდა რომ ის შედეგი მიიღო, რა შედეგიც მე მინდოდა. Რა შედეგიც თავიდან მივიღე, რომ რაღაც მაგარ ხოძზე ყოფილიყავი, მაგრად მელაპარაკა, მაგრად გამესეჟინებინა ბავშვი, მაგრად გამეკეთებინა საქმე და ასე შემდეგ რა. ყველა საკითხი მჭირდებოდა უკვე. Но полос უკვე ну ძალიან ბევრს ვსწავლი რა მოკლედ და ну საბოლოო ესეთი ეტაპი მომივიდა ძალიან დიდი ხანი ვიცნობდი ჩემ ეხანდელ მეუღლეს ძალიან დიდი ხნის ურთიერთობა გქონდა და ну გადავწყვიტე რომ ცოლად უნდა მომიყვანა რა მაგრამ თან პაპოდი ხვდები რომ მე ცხოვრებაში ყოველდღიურად რაღაცას სვამ უკვე დილით რო ვიღუძებ ხვდები რომ უკვე რაღაც ცუდი შეგრძნებებით ვიღუძებ ვიღუძებ რაღაცნაირი აი გამომშრალი გამოფიტული და ერთი წერტილი მიტრიალებს თვალში რომ იქ ჩავიდე მომეშვარს კარგად ვიძნო თავი ისე მოვიხოდო და ისე რაღაცები ვაკეთო და ეხა ამას ხვდები მაგრამ თან პახოდო როგორ ვიტყვი ხა დედაჩემს როგორ ვიტყვი ან სახში როგორ ვყან ამას როგორ ვაღიარებ და მოვიდა ისეთ იმის დრო რომ ცოლი უნდა მოვიყვანო რა იქ უნდა ავიდე უნდა დავნიშნო ბიძამიც უნდა გავიცხო და ასე შემდეგ და არა გეგი მეთქი შენ ცხოვრებაში ისეთი ეტაპი მოდის რომ ეს ერთად ცოლთან ერთად ყოველდღე ვერ ჩაყვა და ნუ არა შანსი ახლა ცხოვრება სიწყებდა უნდა გაანებო თავი რა ოღონდ ბიჭო მე ჩემ თავს არც ნარკომანს არც დამოკიდებულს არ ნარკომანს მე რაღაც ტაბლეტებს როცა რა პრობლემაა არაფერს მე ვერ თობი მე მჭირდება რა ბაბში ნარკომანობა მოსაზრებული ძან ქონდა ფუ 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 ნარკომანი შეიძლება ისე გავიდა მას ქენი და მოკლედ სო ეხა დღეიდან მეთქი აღავსო რა. დავიდა ძველი ერთი დღე ალბათ ცოტა რაღაცნაირად გადავაგორე, დავიცინე რაღაც სასწაული სიზმრები მესიზმება, რაღაც სასწაულად ცუდად გძნობ და აი რა ძალიან ვერ ხვდები დამჭირს და ეხა ვიცი რომ მჭირდება, ვიცი რომ შეიძლება ცუდად უნდა ვიყო, ანუ იმის გარეშე არ შემიძლია, მაგრამ ცუდად რა უნდა ვიყო და რაღაცა რომ უნდა მეტკინოს, აუ შანსი არ არის. და რაღაცა და შიშის მეპარება ნიანდა. არა და მაგალი შემართებით ვარო, ცოლი მომყავს და არამე და მოკლედ გავიდა ერთი დღე, მეორე დღეს ხამო ვაფშე ვერ ვიცი, მე ოდნავ გავითიშე და რაღაც საზიზღარი სიზმრები წელში ვტყდები და რაღაც ცეცხლში ვიწვევი და ვიფუქები და რაღაც სასწაულ რაღაცებს ხედავ რა. და თან ამბობს ნუ ბავშვობა პატარაობიდან ნა იმას ვწვევი რა ქვი მუშაობ და სადაც 17-18 და მუშაობ თუ არ ვწვევ 18 წლიდან და თან ანუ სამსახურიც მოგ ბიჭო და სამსახურში როგორ მივიდა ესე მეთქი დილით ვიღუძებ მაგარი ოფლიანი მაგარი ტკივილებით გულზე მოჭერები მოგ ვერს უნთქავ ხამს უნთქავ ხავერს თქო გონდა რომ ყდები და აი ძალიან სასწაულ განცდებს შევა თან ვერ ხვდები რა ხდება იმიტომ რომ არა მეთქი რა ნარკომანი და ლონკა ვაფშე აზი არ ვარ არ მინდა რა არ არის ეგ რა არ ვაგიან არ მინდა რომ ეგ იყოს და ძალიან ცუდად ვარ რა მოკლედ და ბოლოს ბიჭო ნუ ვიღაცა ვიზეც ვიცი რომ რაღაცა შემჩა ვიღაცა ვიზეც ვიცი რომ გამოცდილება აქვს ჩემი ნათესავი არის და ნუ ურეკავ და ვეკითხები რომ ეს ბიჭო არ ვიცი თან ვერც სუნთქავ სამსახურიდან მოვდივარ და ვერც გონი ვიგუდა ვიქ მოვიტყوار გულიმერება მომწავლე მაგრამ სახეზე ფერი არ მოდევს გონია რომ ვიყინები ვერც სუნთქავ აი ამ შეგნებებს ახსნა ამიტომ და დეტალებში რა ეგ იყო პირველი ჩემი აი კატასტროფული აი ტკივილები და კატასტროფ ჩემთვის რა ეხა მე სხვა არ ვიცი და მოვდივარ და ნუ მე საბოლოო ტაქსი გავაჩერე მოვდივარ თან სადაც ძალიან შორს მუშაობდი გამარჯვებაში იყო ოფისი ესეც მითხავს და ჩემს ასებს მიახოვებს და მოვდივარ გზაში ვერს უთქავ და ტაქსი დავაჩერე, გონია რომ ვიბუდები, ვკვდები და რაღაცა მითხრა რომ რაღაცა ეს დალიეო, რომ სამ ცოტა რაღაცა რომ რაღაცა მივახურე როგორც თვითონ. და ნუ ცოტა მოკლედ გამიმას თქენი, თითქოს გამთიშა რაღაც მომში, მაგრამ მაგრაც ვთქვა, რომ ნუ პირველი მაგ მომენტში, მაგ ეტაპზე, მაგ გამოფხიზების ეტაპზე ვიგძენი ძალიან სასწაული ტკივილები, ძალიან სასწაული შიში, ძალიან სასწაული შიში ვიგძენი. ძალიან ცუდად ვიყავ, მაგარი გაქცეული მქონდა და ამ ადამიანის მეშვეობით მოკლედ აღმოჩნდი ნარკოლოგიურში რა. ნარკოლოგიურში აღმოჩნდი და ნუ დედაჩემაც საბოლოოდ გაიგო,
და ან ვაის მე როგორ მომივიდა ამ სასწაული პანიკაში იქნა ძალიან ნერვიულა ძალიან შეშიდა მაგრამ ვასიდან და ცოლი უნდა მომეყვანა და ეს ამბავი ვერ გაბაზრდებოდა ვერ გაბაზრდებოდა ასე თქვა და იმას თქვენ მოკლედ ნუ რაღაც ამ ნარკოლოგიურის მეშვეობით ძალიან სულ უკვე შენებად იწამლებით ამნიშნა მეორე დღეს მაგრამ მეცინება რომ მისწავდება რომ აი მივაგენი და მიშველეს და გამოძვერი და ვაყოფილად ნუ თავს ეს ნემელა იწამლების მოვიშორე იქ ცოლთან მივედი ხელი თხოვე ბიძამის მისი ხელი დაუნიშნე რამე საკაიბოთ არის ყველაფერი და მოკლედ მე რაღაც პერიოდის მერე ისევ ცოტა გამიჭიდა ეს შეშედა ეს ტკივილი როგორც ჩანს პატარა-პატარა შევი მქონდა მაგრამ ნუ შევეპარე რა ნუ ერთხელ მაინც რაღაცა ის იყო რაღაცა დაულიე კიდე გადაყვაპე ერთხელ კიდე ვიზდავ მე რა იყო ესეთ სიტუაცია რომ ხوام ბოდიშთან ამ დიდი ჩაგდების მე მქონდა ესეთ სიტუაცია რომ სამსახურში ერთად ამიღვარ მე ერთ-ერთი რაღაც ფსიქოაქტიური ნივთიერება გამასინჯა მივიღე მოწევით ასე ვთქვათ და ბიჭო მეთქი ამდენი ხან იმ სიფრილის მერე რა მაგარი ყოფილა ხო არ გადავ მეთქი ეს ხა უეჭველი უნდა მითხრა მეთქი როგორი შეობა და რა ანუ ის ყველაფერი ვაფშე დამოუკდა ის მეთქი დაბლეტების გამოიყო გასო ის სხვა არის ამას მეთქი ეს ეს მაგარია ამას მეთქი მივხედავ გავაკონტროლებ და რამე და ეხა შევჯექი კალცი ამ ნივთიერებაზე შევჯექი არა იმენა დაუწექი ასე თქვია თავიდან ვითომდე კვირაში ერთხელ თანხდები ამ ადამიანთან ერთად რომ კვირაში ერთხელ მოვიხმართ და არაც მოხელფასი რომ იქნება ხელფასზე რა თავიდან ხელფასზე მე ხელფასამდე ვისესხოთ რა თვეში ერთ თვეში ორჯერ იყოს მე სამჯერ მე ორჯერ და კაუჩა ისე დავწექი რომ მე ამას ახლავს ამ ნივთიერებას რაღაცა ნაისტი ეჭვებაც და ჰალუცინაციები და მე ვიღაცა მომყვება და სახში მისმენენ და ანუ მისმენ და რაღაც პანიკები და მოკლედ სახში მაგარი და ცოლთან ერთად უკვე აღმოჩნდა რომ ცოლ მაინც ერთად ცხოვრობთ რაღაც პერიოდი მალავ მაგრამ ვიჯო ერთხელ ავდექი 5 საათზე სამსახურში მივდივარ გაგიზნე და 5 საათზე რა გინდა სამსახურში რომ კი 7 საათზე მუშაობდი მაგრამ 7 საათზე მივდივარ მაგრამ ერთხელ 4 საათზე ავდექი დღეს ნელავური ნელა წავალ რო არ დამოვიანდო და რაღაცას ვიცახი და თუ კაჩი რიკმი ისეთ გარემოს რეალურად რომ პროსტა ლიჟი ჩემთვის მნიშვნელოვანი არის რომ ჩემმა ოჯახის წევრებმა არ დამწონ რა ცალკე სამყაროში მოიხმარა ნივთიერებას რაღაცა აი ენრაოდენები სულ უნდა მიდოს ჯიბეში სულ უნდა მქონდეს თორე ისე არ გამოვა რა ვემშვიდები სულ უნდა მქონდეს ესეთ ნივთიერება იყო ჩემ შემთხვევაში ესეთი იყო და მალავჭი ვითხოვები სულ ჩემ ცალკე სამყარო მაქვს შექმნილი და ჩემ მთავარი მიზანი არის რომ ჩემ სახში არ დავიწვა და მივა სახში და ტუალეტში შევიკეტები რაღაცებს შავიჭი და მოკლედ ძალიან ეს მოხმარების დეტალებს ვარ ჩაურმავდე მოცემულობა იყო ესეთი რომ მე მნიშვნელოვანი იყო რომ ჩემ სახში არ გაიგოთ ასე ვთქვათ და ჩემ ცალკე სამყარო მქონდა შექმნილი და ვცდილობდი რომ ეს ცალკე სამყარო არ გამსკდარიყო და ამისთვის ვაფშე ყველაფერს ვაკეთებდი და აა ამ დროს ისე რომ ჩემი ბავშვების მეგობრები ვინც იყვნენ იმათ მომს გასინჯეს ჩემთან ერთად მარა ისინი არ შეყვნენ რა ალბათ რა ვიხსნე რომ დაინძრევოთ არ ვიცი და მე შევყევი და მე მაგრა გამისწორ და მაგარ მაგარია მეთქი ძალიან მაგარია მე ეს ადამიანმართება მე სულად არ გამფრთის და დავი ძალიან ბევრ რაღაცაზე აი ვაფშე მომწუდა რა ყველაფერს მომწუდა ვაფშე მერე მოკლედ საბოლოოდ ეს ყველაფერი ძალიან პიკამდე მივიდა უკვე სახში სამსახურიდან რომ მოვიდეთ ხოლმე 10 საათზე ვამბობდი რომ აი ხა შეხვედრა მაქვს ეხა რაღაც საქმე არის ოხის დამპლები ესენ დამტოვე სამსახურში ამდენი ხანი და იქ ცოტა რაღაცებს ვატყუებ იქ დედაჩემს რაღაცებს ვატყუებ იქ ჩემ ძმაკაცებს ჩემ ბავშვობის ძმაკაცებს ვატყუებ და იმენა მტრები მგონია რომ უკვე ესენს დამტოვებენ რა რომ უკვე ცოლმაც გაიგო უკვე სკდება ნელ-ნელა ინფორმაცია და ჩემ ბავშვობის რაღაცებამდეც მივიდა პური და უკვე მეუნებიან რომ აუ ეს თუმე გაყოლია და ამას თუმე დაენცა და ნუ ცდილობენ ჩემ გადაჭერას უკვე შეუძლიათ და ზოგმათლა დამიყვირა ზოგმათლა თმელა პარაგა ზოგმათლა რო ვერ გაჭრა გაბრაზდა და მეთქი ის ნაბუზ ბიჭო ეს
ეს ყველა აი ვაფშე ყველა მე ჩემ ტრები ტრები იყო რა იმენში ყველა მაგრამ მეძიზღებოდა. დი აი რაღაც მომენტში ჩემს ცოტა რთული სათქმელია, მაგრამ ჩემი ცოლიც მეძიზღებოდა იმ პერიოდში რაღაცნაირად გამოვიკეთე მე ეს სახში. ნუ ვთქვიოდი რომ გამძრალიყავი და ვინც მე მეწინააღმდეგებოდა რომ გამძრალიყავი და გამძრალიყავი და ის ჩემი მიმეღწია. ყველა ჩემთვის აი აუტანელი იყო და ყველა ჩემი მოწინააღმდეგე და მტერი იყო რა. მოგლეთ გამოფხიზდი ამ ერთხელაც ასე ვთქვათ და რაღაცა თქვი რომ აუ არა მეთქი ეს რა მომივიდა თო ეს როგორ შეიძლება ისეთ რაღაც როგორ შეიძლება რეებს ვაკეთებდი თუმე და მე მანდაც კომპლექსები მქონდა რომ იქ ვიფიქერო ვიღაცა მოხმარებაში ფული მომპარა და იქ ვიღაცებთან ერთად მოვიხმარდით მოხმარების მეგობრები გავიჩინეთ საკე სამყაროზე რო საუბრობ და რო არ ამყრან ჩემი მეგობრები სხვა მოკლედ ისინი გავიჩინე ასე ვთქვათ სხვა ადამიანები და იქ იმათ თანაც შეიძლება მქონდა იმათ თანაც კომპლექსები რომ ისინი ხოლმე მიხენებენ და შეიძლება სუნოკიდულობდი მიმგონი და მე ესეთ იზოლაციაში მაქცელა ვთქვით ცალკე მომიხმარე რომ ამში შეიძლება განა კომპლექსები ძანაც თავი გამეხცია რომ ვიღაცა მიყენებდა აფრინაურები და იმახ მომპარი და მე პირველი ეს პერიოდი გამოფხიზების პერიოდი სულ ესეთი რაღაცა იმაწუხებდა ან სულ მაწუხებდა განლილი რაღაცა შეცდომები და განლილი ოღონ ეგოისტურად ჩემ თავზე რომ მე ვიღაცასთან ასე ვთქვათ ბოდიში და სირი არ ამოუჩენიყავი რა და სულ აი ამ სიფხიზლეში კომპლექსებით ცხოვრობდი სულ რაღაცა მომყვება და წარსული რაღაცეები და მოგეთ მე სიცოცხლე შევინარჩუნე ის სამსახურის რაღაცა ზოგმა გაიგო ზოგმა ვერ გაიგო მაგრამ აღმოჩნდა რომ ნუ ამიტან ასე ვთქვათ შევინარჩუნეს ბავშვებიდან ზოგადად ის მიყანილი ვიყავი და უფროს მეც გამიგო და რაღაცები შევინარჩუნე მოკლედ კომფორტულად გამოძვერი რა ისასა ისე გამოძვერი რომ ერთ 8-9 თვეში დამავიწყდა რა თუ ცოტა ნაკლებ პერიოდში ყველა დიდი პერიოდი მაშინ მქონდა რომ 8 თვე ვიყავი თუ არ მახსოვს ფხიზელი და მაგრამ სუბკატუზენ და რაღაც რაღაცების ხარზე გადავატარე რა იქ ვიცოდი რომ ფხიზელი ვიყავი და იქ რაღაც ბავშვიც ფხიზელზე ჩაისახა და მისწოდებოდა და რაღაცების ხარზე ამ მოლოდინში რაღაცაში და ოპ აღმოჩნდა ეხა სირთულე რომ ჩემი ცოლი ორსულად არის რაღაცებში დახმარება ჭირდება რაღაცებში გვერდში დგომა ჭირდება და ამომიტივტივდა რომ აი რაღაც ტაბლეტებს ვიცი რა მოხდა მეთქი დავლევა თუ რაღაცა იგეთი რა დავიწყე რაღაც ტაბლეტების მოხმარება. რომ დავიწყე ისე რაღაც ტაბლეტების დალევა, რაღაცების საქმეები დამაკეთები და ისე ძველი გეგი ჩაიდო, იმიტომ რომ მე რო გამოფიზდი, გეგი მარინოს იქაც ვალიც განდამეხადა, რა თქმა უნდა, რა როგორც იცოდნენ და როგორც შეეძლოთ, თელ ზუნოობ და იმით ძალიან დიდი მადლობა ამისთვის ყველას და ძალიან მოგრავაფასებ, გადაბრალებას არ ვიზიარებ ვთქვილობ. там პოზიციონია და მაგრამ ეს მშობას არ მომცნობს და ვიც რო არის ბრალი არა უბრალოდ ეს ყველაფერი კომფორტულად გამოვიდა და მოკლედ ის სიმძაფრე დამაუწყდა რა მალე ხა ის ფიზიკური ტკივილი რაღაცები დამაუწყდა ის რაღაც პანიკა სახში დამაუწყდა და შეუბრუნდი ისევ ასე თქვა რაღაცების მოხმარებაში ჩორლებივ რომ რაღაც აუდიოდი დავლევდი ამ გავლოდოს მე რაღაც გავაკეთებდი რაღაც მიეხმარებოდი აუ ხო შობიარობას ისე ხოვერ დავესწრებოდი და ამას რაღაცები ნუ გადამეყლება რა ასე თქო რომ იგი შობიარობას მე დავესწრებ და იქ ვიღაც თვალში მაგარი გამოჩდები და მე ეს უნდა გავაკეთო და რაღაცა და ყველაფერში მოკლედ ეხმარებოდა ეს რაღაცები დალევა მოკლედ აი როგორ თქვა რა აი ვაფშე ყველაფერში მქონდა როგორც ხვდები ეხა ყველაფერს გაკეთების ყველაფერს სიახლესაც რაც ეხლაც მოხს ხოლმე და ამ ყველაფერს რაღაც მითავისუფლებდა თითქოს ეს ყველაფერი რაღაც ამ საათობრივად მათავისუფლებდა და აძლიერებდა ასე ვთქვათ რომ იმ საათებით რა იმ წუთებით რა რაღაც მომენტებით რაღაც პრობლემას ვერ ვხედავდი რა იმ პრობლემას ვერ ვხედავდი რომ პირველი რომ გავიგვიძებდი ცოლს მე კი არ ვკითხავდი როგორ ხარ ამ ბავშვს კი არ დავასეირნებდი პირველი ეს საწოლია ჩანს ხა ჩავსულიყავი გამეკეთებინა რაღაცები აიმო სიგარეტს ვიყიდი და ამოვალ და ჩავიდოდი რაღაცას დავლებდი და რაღაცას მოვიხურებდი ჩემი ჭკუით მოწესრიგებოდი ამოვიდოდი და სულ მე დაიწყებოდა ბიბინა ცხოვრება რაღაც მაგარ ხოლმე და ამ და მე მოკლედ ერთ პერიოდში ახაც თქვი რომ მეთქი ეხაც მეთქი მეგონი ყოველდღიურობაში გადამივიდა და გადავხედე ჩემი ისე ვის არ მომივიდეს რაღაც მომჯერებად გამახსენდა და დავიწყე ისევ ჩემით დანებება თავის. და აღმოჩნდა რომ ისევ რაღაცები დამეწვა. უი,
ისო რაღაც დისკომფორტი შემიძლია თურმე. თურმე რაღაცებს იწვის რა. და მოკლედ ვერ მოშე შემეშინ და მეშინი შეშარ ადამიანი ვარ და ვერ ვქენი მარტო ჩემი ძმა არ გაიგოს და ძალიან თხო დამიხმარე და ну амертхელაც გამიგო ჩემოცმა გამიყვა ისე ნარკოლოგიურში აღნიშნავ იმას რომ ბავშვთან ერთად მოგვიწია ნარკოლოგიურში ჩასვლა და მოკლედ კიდევ ერთხელ ასე ვთქვათ გამოფხიზდი და ну მე ისე რაღაც პერიოდი იყო კიდევ ისე ერთხელ შევბრუნდი უკვე მე ისე ინიციირებაზე რანიციირებაზე ვთქვი რომ ძალიან მაგარია მეთქი რანიციირება მაც იმანა ტყლაპოში პირდაპირ მნიშვნელობით ვთქვი რომ ძღნერშიც რომ ყოფილიყო მინდორი დაავირებდი და რა ისე იმან პირდაპირ მნიშვნელობით ძღნერში მაგურავდა რა და აი ყველაფერი ისო და ისო კიდე დამავიწყდა პერიოდი იყო რომ ნუ უკვე მოვიხმარდი მაგ ნიციერებას და სამსახურიდან მოკლედ სამსახურში ისევ დავიწვი ასე თქვა ისევ დამწეს მიხვდნენ რომ არაადეკვატური ვიყავი და იმას თქვენ რა ქვია ამ ძალიან უკვე გაჭედილი მქონდა რა და სამსახურიდან გადავწყვიტე რომ წამოვიდე რომ მეთქი აქ მეშინია რა ეხა უკვე ნამუსის კაი საქონელია მეთქი ესენ მეკი ხეჭვის თავით მიყურებენ. მაინც ამათ ვაბრალებ და სამსახურიდან წამოვედი და რეალურად მე დავიწყე მოკლედ რაღაც გლობალურ მუშაობას. გლობალურ მუშაობას თან რაღაც მეთაკლებ და თან შეფასებებში თან დამზდევდა. სხვა სამსახურიც ქონდა, მაგრამ ის სამსახურს დავანებე თავით რომ ერთულა, ამას ვერ გავაკეთებ და გლობალურ დავიწყე მუშაობა და ჰოპ, ეხა გლობალურზე კიდე ეს ყველა ქვია. გლოვოზე თან მეკი ვიული თან რაღაცებს გადაყვება უმეთქი მანდაც რაღაცებს გადაყვება დავიწყე ეს მე მგონი მესამე თუ მეოთხე გამოფიზლება არის და ამ გამოფიზლების მე კიდევ ისევ ამ ტაბლეტებით შევბრუნდი და ეხა ტაბლეტების ფონზე გამეხსნა მოკლედ რომ გავჩე თავ თამაშობდი ხოლმე ეს თამაშიც მოყვებოდა ხოლმე რაღაც ქვეშ მევასებდა თამაში და ვითამაში მოვიგე ფული და პირველი ამომიტიდა რომ აი მეთქი ის ხო არ ის მეთქი უეჭველი აი ის რომ მოიხმარდი მეთქი აი ის მაგარი იყო მეთქი ის ახლა ერთხელ უნდა მოიხმარო უეჭველი აღარ დაბინდული მაგრამ მაგის გარდა არაფერს არ უხსენებ ორჯ ერთხელ რომ მაგის გამო ძალიან მაგრად დამინძრა მე ძლივს რო ვათვე ხიზელი ვიყავი რაღაცების ხარჯზე მე კიდე მაგას რო შეურუნდი და მთელი ოჯახი რო დამდებდა და უკვე სასწაულები პანიკებით ჩემი ცოლის სახლიდან წასვლა მოსვლა და ტირილი და შეცოდება თავისო არ დამტოვა და გულში დამდგე ჩემი წოლის რომ მენა მამალი კასივით გულში მიდგა და რაღაცებს უგულე კასო თავი განებდა და რაღაცები ეგ ყველაფერი დამავიწყდა და კიდე ერთხელ მოკლედ აი დავი ვაფშე სხვას გარშემო არაფერს არ ვკლებ მართავი ვარ ასე თქვა და მივდივარ მაგ მიმართულებით რომ ვიღაცას უნდა დავურიგო ვინც იცის იმიტომ აღარ მახსოვს როგორ უნდა ვიყიდო და კიდე ერთხელ დავიწყე მოკლედ მაგის მოხმარება და როგორ ამ პერიოდებში არ იმოშვები რა არც მივდივარ იმის არ უნდა შევხედო რომ მე მოკლედ ან რაღაცა პრობლემა მაქვს ან მაგასაც არ განვიხილავ რა რომ მეუბნებიან ვიზიანდები რა და მოკლედ საბოლოოდ კიდე ერთხელ შევგრუნდი ამ მოხმარებაში რაღაცებს ვცდილობ რომ დავამალო ვცდილობ რომ გავაკონტროლო მაგრამ როგორც შეიძლება მოიხსენება ისე და ისე დავწექი ამ ინფექციებაზე და საბოლოოდ გამოფხიზდი ამ შემდეგ საბოლოო ასე თქვა მეთი წყალობით ჯერჯერობით საბოლოო მე თვითონ ძალასა საბოლოო და მეთისნებით გამოფხიზდი და იყო რა ეგეთ შემთხვევა რეაბილიტაციის ცენტრი ფსიქიატრთან აკოლოგიურში ხომ იყავი და ნუ რეაბილიტაციის ცენტრი გაგუშვა ერთხელ ფსიქიატრმა და ვიქრომ მივედი არამედ ის ამჭირდება მეთქი რა ერთად გამოფიზლებაზე ზუსტად არ მახსოვს და ნუ ეხლაც ეხა დაეჭები მეუნება რომ არა იქ უეჭერება მივიდა და შენ რაღაც პრობლემა გაქვს და არა მეთქი თო შენ მეთქი ისეთი შვილი უნდა გქონდეს მართალი პრობლემა აქვს და მე ეგეთი არ ვარ მეთქი და არა ჩემი თვითაო და რაღაცას ვიმიზეთ რომ იქ ხوار წავა და იმათ რა უნდა მიშველონ და რა უნდა დამეხმარონ და ანუ აი საწალ გაღიზიანებას ხმობ რა არ მინდა რომ ვაღიარო რომ ვიღაცამდე ჩაეროს იმიტომ რომ ეს ჩემთვის ალბათ ჩემი თავისთვის არ არის რა არ არის დამაკმაყოფილებელი არ უნდა რა არ მინდა რა რეალურად რომ ვაღიარო ძალიან მაგათ არ მინდა რა მაგრამ თან ვერ ხვდები ბიჭო რა ბავშვი ცოლი მოიყვანე არ გავჩერდი ბავშვი შემეძინა ისევ შევბრუნდი მეორე ბავშვზე უსულად აღმოჩნდა და მაგ პერიოდშიც რეალურად მაგ პერიოდში გავიგე როცა მოხმარებაში ვიყავი
რომელიც წავობით როგორც ჩანს იმ მომენტში არ ვიყავი მოხმარებული როცა ჩაისახა და მოკლედ არაფერი არ ანუ ეს სინდისიც სინდისაც უკვე ანუ ვეღარ ხვდები რა სინდისიც არ მაქვს თუ ანუ რაღა მაგარ გაუკვირობაში ვარ რა თან არ მინდა რომ აღიარო პრობლემა თან არც მინდა რომ ვთქვა ნარკომანი ვარ თან ან გაკვეხილი ვარ სადა ანუ საბაი ხათრი და დიდი რაღაცა დამშვიდეს და რაღაცა მივედი ამ რეაბილიტაციის ცენტრში და იქაც რაღაცებს დათქმები მოხდა ჩემთან ანუ აი 1000 შეხო შეიძლება ამ ის ტაბლეტი არაფერი არ არის ტაბლეტს რაღაც 1000 შეხო დავლო და რაღაცებს ფიქრობ მაგრამ ჯოი საბოლოთ აი რაღაც აი რამ მომცა შვება ისე თქმა მინდა რომ გაურკვევლობიდან სასწაულ გაურკვევლობიდან გამოვედი რა თავიდან კი მქონდა რაღაცეებზე უარყოფა რომ რაღაცები რაც ჩამომითვალეს რაღაც სინდრომები და რაღაც რაც განაპირობებს დამოკიდებულებას რაღაცები რაც მაწყობდა ამოკრიფე მაგრამ სხვის გამო და შეფასების გამო არ ამეთს მე просто რაღაცებში მაგრამ რაღაცა ნუ ჩემპონჩი რაღაცას ვირგებ მაგრამ ნელ გამოდივარ რა ბიჭო მეუნებიან და შენი ბრალი არ არისო რა ესო რაღაც გარემოს ბრალიაო შენი ბავშვობიდან მოდისო რაღაც დაბადებიდან მოდისო რაღაც ბავშვობიდან მოდისო და ნანელა მშვიდდები რა თან რაღაც გაუკოლობიდან გამოდივარ რა სასწავლო პროცესი შემოვიდა ჩემ თვითში იმიტომ რომ გეგი 5 წუთი მადლობა სასწავლო პროცესი იყო ჩემ თვითს რა აი ეს გაუკოლობიდან გამოსვლა და რეალურად რაღაცებს აიხადა ფარდა თან ადამიანებს უყურებ რა რაღაცებს გეკნას თავს უკრავენ იქაც იყო რეაბილიტაციაშიც და ადამიანს ხედავ ის რაღაცას მესაუბრება ის ჩემი ინსტრუქტორი თან ესეს დამოკიდებული იყო თოდა მეთქი რა ბედნიერია და რა კარგავს მოთავ და იქ რაღაცები იციან ერთმა ის თავს უკრავენ და გავჩ რაღაცებს თან დეფიკაციაში მოვდივარ და მაგრად მისწორდება და შევეხები კიდე ასე თქვათ იყო თემა რომ მენეჯერიც უნდა მისულიყო და ამ გაერთიანებაში და აუ მაგრამ ეზად მეტება რა მეთქი მაუ არა მეთქი აი ჯერ მე ამებს გადავლახა ჯერ მეთქი ამებს გავაკეთებ და მე და რაღაცას ფიქრობ და ნუ მივედი როგორც იქნა და არც ეგ პირველი დღე არ დამოუწყდება მივედი რომ ეგ არ ულაპარაკე просто მოუსმენ მაქა ტიპებს ვაკურდები ჯერ მაგარი შიშით ვაკურდები ყველას და ტიპები ბიჭო დაიწას ლაპარაკი და რაღაც ყველა თავის რაღაცას ბაზრობ და მე მგონია რომ მარტო მე მაქვს რაღაც ისტორიები და რაღაცები და ბაზრობენ რაღაცეებს და მაგრად მომიდა რომ მეც რაღაცეები მელაპარაკა რა და პირველი დღეა და დავიწყე ლაპარაკი და ისე წამომივიდა პირიდან რაღაცეები და ისეთი რაღაცეები ვილაპარაკე რაც შეიძლება იმ მომენტში აი გავოცდი და რომ ამდენ ადამიანში მე ნერვიულობით მაგრამ მაინც მოძიო და პირიდან სიტყვები და ეს პირველი დღე არაზრს არ დამოუწყდება რა თან ახლა ის სიტყვებს არ დამოუწყდება აზოს ამ მაგარი შემორთება მომცა რომ პირველ დღესო იშვიათიაო რომ მე მო გააზიაროსო და სახო გიგი და გამოვედი ფთაშესმული იქიდან მაგრად გამიწოდა მაგარი დასტიმული ან მაგარი სტიმულირებული გამოვედი და კიდე ერთი ეტაპი დაიწყო ჩემ ცხოვრებაში რომ რეალურად აი ნელ ყველაფერი ჩემ ცხოვრებაში მოდიოდა რა და მქონ და ეს კომფორტები რომ აი მუშაობ სამსახური არ მაქვს და რაღაცეები და უნდა ვიმუშაო და რაღაცეს პრიორიტეტებს ვანიჭებდი და მეუბნები ანუ არ გინდა რისკი მოძრაობები არ გინდა რისკი მოძრაობები ვიყევი პროგრამას ყველაფერზე წინასწარ მიდო პასუხის გაცემა სპონსორი რა არის და რა დაფინანსება მიგონა პირველი ეგაი გამომიჭირდა და ვერ ხვდები თან შეფასებებში შემოგვიგ კითხულობ და ამ ყველაფერს ვერ კითხულობ და მოკლედ საბოლოოდ ისე მოხდა რომ ჩავედი ამ პროცესს მაგრამ მივენდი რა იმიტომ რომ აი ჩემთვის ძალიან გაურკვეველი სიტუაციაში ვიყავ ძალიან ვერ ხვდებოდ და მაგარი სურვილი და მაგარი მოტივი გამიჩნდა რომ ფხიზლათაც შემეძლო ბედნიერად ცხოვრება და რასაც მეუბნებოდნენ ყველაფერს ვაკეთებდი რა აი ამას თამამად ვიტყვი იმიტომ რომ რეაბილიტაციას რასაც მეუბნებოდნენ ვაფშე ყველაფერს წერდი და ვთქვი რომ გამეკეთებინა რაღაცებში ვერ ხვდებოდი რატო კონდა კითხვები ვსვამდი კიდევაც წინასწარ ბევრჟამის გაგება მინდოდა მაგრამ თამამად ვიტყვი რომ დავიწყე ყველაფრის კეთება კონდა პერფექციონიზმი თქონდა რაც ჩემთვის დისკომფორტული იყო და ცხოვრების საშუალებას ამაძლებდა კონდა დაბალანსებული პერიოდი ან გამოჯანმრთელების პროცესი კონდა ეს ერთი უკიდურესობა კონდა ეს თითქოს რაღაცები დავაბალანსე არის რაღაც პერიოდები რა მაგრამ
აი რასაც მეუბნებოდნენ იმაში ყოველთვის ვაცნობდები რომ იმ ყველაფერს რომ მიყვებოდი სამსახურიც რაღაცნაირად მიმართულება ისეთი სამსახური გამომიშდა რომელიც რეალურად მავსებს კიდევაც ანუ აი ეს არ ვარ არმშია ასე თქვა ანუ ის რაღაცაც ფიქრობდა ბევრი ფული მინდა და რაღაცები მოკლედ ანუ ყველაფერი ნელ-ნელა რაღაცები თავისთავად ლაგდებოდა რა დავლაგდა რაღაც რაღაცები და მაგ ხოლმე რა რაღაც სიტუაციაში რა სიტუაციაშიც ვარ და რა მდგომარეობაშიც ვარ იმაზე მეტი მინდა ვიყო და იმაზე უნიკალურობას ვთქო რა შემთხვევით დღესაც რაღაცეებში და ეგ პირიქით დისკომფორტს მიქმნის რა მაგრამ რეალურად იმის თქმა მინდა რომ ამ პროცესში შემოსვლამ და შემოვიჯებამ ჩემ ცხოვრებაში ძალიან ბევრი რაღაც დაალაგა დღესაც მოფისიშები არსადარ წასულა დღესაც მოფის კომპლექსები არსადარ წასულა მაგრამ მე ან მაძლევს საშუალებას მაძლევს ეს პროგრამა და გამოძამთელების ეს პროცესი და თქვენაც თავარია რომ გადავლახო რა აი ხა ამ სპიკერს წინაც რო ვფიქრობდი რომ მაგრამ ნერვიულობდა მაგრამ ეს მეტებოდა რომ მაგათ მეშინდა თან მინდა თან მეშინდა ნერვიულობდი ამოძრაულად ის გამოცდილება მახსოვდა რომ რაც მეშინდა და ამოძრაულად გამეკეთებინა და გავაკეთე იმის გასწრივ დიდი სიამოვნება მეოდა და ამაზეც ისიც ანუ ისიც დავინახე რა რომ ამ ნერვიულობის და ამ დისკომფორტის შემდეგ მაგარი გათავისუფლებას ვიზნობდი და მან მაგარ სიტუაციებს ვიზნობდი და ეგ ამ გამოცდილებებს ვიზიარებ ხა რა ხვდები და სწავლობ და ვიცი რომ ისე ვის რაღაც შეები ისე რაღაც ბავშვი ვარ შინაგანად რომელსაც ხელის მოკიდება ჭირდება და ვიღაცის დახმარება ჭირდება და ჩემ მეგობრები მჭირდება რომ რაღაც გამოცდილებებიდან ვისწავლო, რაღაც გაზიარებიდან რაღაცა ვისწავლო, ჩემ ცხოვრებაზე, ჩემ თავზე გამოცადო რაღაცეები და მანდ ვბრუნდები და ამ სწავლის პროცესში ვარ რა და ხვდები რომ ის შიში რომელსაც ვწუხობი რაღაცის ზემოქმედების ქვეშ გადამელახა ან ესეც ვლახავ თურმე რაღაცების დახმარებით და რაღაცების მეშვეობით, ჩემი ინსტრუმენტების მეშვეობით და გამოცდილებებს ვიღებ და ხვდები რომ თურმე შიშთან შემიძლია რომ დავდგე რა. თავარი რომ დავდგე და რაღაცა ჩემ ღმერთს მივენდო, ვილოცო, ელემენტარული რაღაცები ან უნიკალურობასაც ვთქო თავს, მაგრამ ხვდები რომ ელემენტარულ რაღაცებშიც რასაც პროგრამა თავოზობ და რაც მე რაღაც ამ რელსებს და ამ მდგომარეობაში მაბრუნებს, ჩემი სპონსორი, ჩემი მეგობრები, ჩემი ანონიმური მეგობრები, გაზიარება ვერ მგონია რომ ჩემთ ახლა გავუშვებ და არ მაქვს პრობლემა და ანონიმური მეგობარი რომ დამირიყოს და თურმე რამაგან ანუ იმას ის მინდა რაღაც თავის რაღაც გასაზიარებლად და თურმე მეც რამაგან ჭირდებოდა და ესეთი სასწაულებით რა მაგრამ ყოფილები მაგარი კი აი ეს მომავალს გადავხედავ მომავლის თემა რომ აქ და აი ვითი რაღაცა ციცარიეს რომ გძნობ მაგ ხოლმე ეგეთი მომენტებიც მაგრამ სიტუაციაში ქმედებაში ჩართული თუ არა და ესეთი რაღაცეებით მაგარი ინტერესი მიჩდება და აი მაგარი მაგრად კარგად გძნობ ხოლმე მომენტებში თავს რომ აი ხვდები რომ იმის გარდა რომ რაღაცა ძაფრი უნდა მოხდეს აქ და ამჟამად ცხოვრებით თუ ვცდილობ და თუ გამომდის მაგრად კარგად გძნობ თავს და ანუ ეს რასაც მეუბნებოდნენ რომ სრულდება რომ რაღაცები დამილაგდა და რაღაცებთან მომენტებში კარგად გძნობ თავს და ცდილობ ყურადღებიანი ქმარი ვიყო, ცდილობ ყურადღებიანი შვილი ვიყო და ცდილობ ყურადღებიანი მშობელი ვიყო. აი ამას რო ცდილობ რა და შეიძლება უნიკალურად არ გამომდილოს და არ გამომდის ხოლმე. მაგრამ ანუ ამ რაღაც ამ გამოჯავრთელების მეშვეობით რა ის რაღაცებს ხანდახან ვახერხებ ხოლმე ეს ხელას თუნდაც მოყოფილებას მაძლევს რომ ხვდები რომ გვერდზე და აქვე მაქვს რაღაცა აქვე მაქვს რა ის ბედნიერება რასაც მე რო დიდი გავიგვიძებ და თელ დღეს გადავაულებ რამე მძაფრი რამელოდება რომ აი ბავშვობაშიც მქონდა ხოლმე რომ აი ერთ კვირაში დაბადების დღეზე მივდივარ და ის ერთ კვირა იმ დაბადების დღეზე წასვლის სიხარულით ვიყავი ხოლმე რა სულ მოლოდინები ცხოვრობთ ხოლმე რა რეალურად ეხა ლაპარაკშიც რო გადავაულე თვალი ეხლაც ვიაზრებ და ეს ლაპარაკიც მე ეხლა მეხმარება რომ იმ მომენტებით ვარ ხოლმე სავსე და ყოფილი რა მომენტებშიც მე ვახერხებ რომ ჩემ ეგოს გადავაბიჯო და პირველად იმპულსულად არ ვიმოქმედო და გავჩერდე და ამას ვუახერხებ და
ჩემწოლზე რაღაცაზე გავგვიზიანდები, რაღაც სიტუაციაში გავგვიზიანდები, რო გავჩერდები და შევძლებ თქვა დალაპარაკებას და შედეგი რაღაცა კარგი დადგება, ესეთი რაღაცა მაგრამ მოხსნებს და მაგრამ ახარებს და მაგრამ აძლიერებს რა. და აი თითქოს ის რაღაცეები რაც მომავალში და იქ სადაც ვარ იმის იქით რო ვეძებდი, თითქოს აქ აღმოჩნდება ხოლმე, აქ რა ელემენტალურ რაღაცეებში დევს ხოლმე აი ეს ჩემი სისაუსები და კმაყოფილება. კი, რა თქმა უნდა, თავის განკითხვაშიც ვარ ხოლმე, რომ რაღაცას შეიძლება ვერ მოახერხო და აუ რა რა როგორ ვერ მოახერხე და ის როგორ უნდა გამეკეთებინა და მე რაღაცაზე სპონსორი პასუხს გამწევ და მე უკვე ჩაღრმავება მინდა, რომ მე იმაზეც მინდა პასუხი, მე ეს რომ მოგხდეს და ესე რომ იყოს, მე იქ როგორ მოგვიქცე და კი, მანდაც წინასწარ რაღაცები მინდა და კაია რომ მამიწებენ და კაია რომ მე მყავს პასუხებელი, რომ ძალიან გაიქეცი რა და აი ეს რავი, აი ეს სრულყოფილება არის რა ეს პროგრამა, რომ მე მარტო ჩემით მართლა ვერაფერს ვერ შევძლებ და იქ ვიღაცამ ჭირდება, ვინც რაღაც ღმერთის გამოგზავნილია მართლა, რომ დამირეკავს და თავისი გაზიარება უნდა და თურმე მე დამეხმარა და იქ სპონსორი გვერდიდან დამანახებს, რომ ძალიან წინ უსწრებ მოვლენებს და ამით ბრუნდები რა ამ პროცესში, ამოვარდნა მაქვს დაუბრუნდები, მაგრამ ასე თქვა დაბრუნებული რო ვარ და რაღაცები კარგად გამომდის, რაღაცები კარგად ვაკეთებ და აი მიხარია, აი ეს მაგას ტიმს მაძლევს, რომ გავაგზავნო ამ გზაზე სიარული და ხვდები რომ ალბათ ის ხუთი წუთიც გავიდა. ხო, მადლობა ძალიან დიდი, ძალიან დიდი მადლობა მოსმენისთვის და მადლობა გამხნევებისთვის, სანამ პიტერს დავიწყებდი და მადლობა თქვენ და ჩემ მაღაზალოს, რომ ამ ყოველთვის ლაპარაკის ძალა და საშუალება მომეცა, იმიტომ რომ ვერ წარმოვიდგინა როგორ უნდა მოვაკეთო და მოვიმოვიდი და მაგრად კარგად წაიღო ასე თქვა და გამიხარდა.